Media წიგნიერების ფორმალურ განათლებაში ინტეგრირების პროექტის ფარგლებში კომუნიკაციების კომისიამ გორში 30-მდე პედაგოგი გადაამზადა, რომლებიც სკოლებში მედია წიგნიერების საგანსწარო ძღვებიან. სემინარი მედია წიგნიერების ტრენერმა ანი გვეტაძემ ჩაატარა და მონაწილეებს პროექტის ფარგლებში შექმნილი სასწავლო მოდულის საკითხები გააცნო. მედია წიგნიერების ფორმალურ განათლებაში ინტეგრირების პროექტი მეათე კლასელებისთვის არჩევითი საგნის დამატებას ემსახურება, საგანს მოსწავლეები გადამზადებული მას წავლებლების ხელმძღვანელობით ერთი სემესტრის განმავლობაში გაივლიან. Და გამოშვებას დღის სხვა ახალი ამბების ვიდეო კოლაჟით ვაგრძელებთ. კომუნიკაციების კომისია აგრძელებს მასწავლებლების გადამზადებას მედია წიგნიერების ფორმალურ განათლებაში ინტეგრირების პროექტის ფარგლებში. გორში ჩატარდა სემინარი, სადაც მასწავლებლებს მიეწოდათ ინფორმაცია მედია წიგნიერების სახელმძღვანელოს შესახებ. კომუნიკაციების კომისიამ უკვე 500-მდე პედაგოგი გადაამზადა, რომლებიც შეძლებენ მეათე კლასელებს სკოლებში ასწავლონ მედია წიგნიერება როგორც ახალი საგანი. 21 საუკუნე მოიტანა წოდომა სხვა ინფორმაციაზე, ამიტომაც მასწავლებლებს უჭირთ გაარჩიონ რა არის უფრო რელევანტური ინფორმაცია რა არა. ეს საგანის მათ საშუალებას მისცემს, რომ კონდენს შესაბამისი უნარები გაარკვიონ სწორი ინფორმაცია და ამის საფუძველზე უკვე შეძლონ მიიღონ სწორი გადაწყვეტილებები.